ლიანათ ფოლადის მილიტარის მოყანილი სათავენაგებობიდან რეზერვუარამდის წყალი, რეზერვუარის ყველა კონსტრუქციული დასმისა და ყველა საპროექტო ანუ მონაცემების შესაბამისად არის განხორციელებული. სათავენაგებობებზე მოწყობილია ბუნებრივი და საფილტრი დრენაჟები, ჩვენს მიერ გადამოწმებულია, ლაბორატორია გავლილი აქვს, გვაქვს დასმები, რომ ეს წყალი ნამდვილად ვარგის შეტასალებით. ერთ საათში შემოედინება 100 ტონა წყალი რეზერვუარში. მაგრამ პრობლემა მაინც ვერ გადაიჭრა, რადგან ხდება არარაციონალური ხარჯვა, რომ წარმოვიდგინოთ 300 კომლიან სოფელს საათში მიეწოდება 100 ტონა წყალი. ერთ კომლზე დაახლოებით 8 ტონა წყალი მიეწოდება 24 საათის განმავლობაში. ეს თუ სწორად გადანაწილდება, აბსოლუტურად საკმარისია მთელი დასახლებისთვის. ყველაზე კარგი გამოსავალი არის ამისთვის, რომ ეს იყოს გამრიცხველიანებული, მაგრამ ვერიდებით მუნიციპალიტეტი გამრიცხველიანებას, რადგან ეს არ გვინდა, რომ მოსახლეობას სოციალური ფონდიდან გამომდინარე რაღაც ნაწილში დააწვეს ხარჯად. მაგრამ სხვა გამოსავალს ჯერჯერობით ვერ ხედავთ, იქნებ გაითვალისწინონ ერთმანეთის მდგომარეობა მეზობლებმა და ონკანები მაინც დაამონტაჟონ თავიანთ საკუთარ ეზოებში, რათა არ მოხდეს ასეთი არამიზნობრივი ხარჯვა წყლის. ზოგიერთი მოსახლე ამ წყალს ხმარობს ბაღის მოსარწყავად და მთლიანად არ კმაყოფილდება სოფელი. როცა მე მხედავენ და მივდივარ, მაშინ დაკეტავენ, წამოსვლის შემდეგ აღებენ ისევ. კი, ყველას ვაფრთხილებ, მოსახლეობას ვაფრთხილებ, რომ ბაღებში ნუშვებთ. ყველა იძახის, რომ არ მე არ უშვებ, მაგრამ როცა კი უკან მოვდივარ, ისევ უნდა ვართო უშვებენ ბაღებში.